მარნეულის მუნიციპალიტეტში მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის საქართველოს სახალხო თეატრების ფესტივალი დასრულდა. კულტურის სახლის სცენაზე ერთი კვირის განმავლობაში სახალხო თეატრების მიერ წარმოდგენილ სპექტაკლებს ხალხმრავალი აუდიტორიისა და მხურვალი აპლოდისმენტების გარეშე არჩეულია. კვირეული თეატრის მოყვარულთა მაღალი აქტივობით გამოირჩეოდა. ფესტივალის დასკვნით ღონისძიებას უძღვებოდა თეატრმცოდნე ნიკოლოზ წულუკიძე. საღამოს კი მუსიკალურად აფორმებდა კულტურის ცენტრთან არსებული ადგილობრივი მუსიკალური ბენდი და სხვა მოწვეული შემსრულებლები. ღონისძიების ბოლოს გამოვლინდა სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული, რომლებიც დაჯილდოვდნენ შესაბამისი ჯილდოებითა და სერტიფიკატებით. წელს მარნეულის მუნიციპალიტეტის სახალხო თეატრი წარმატებით გამოვიდა ფესტივალზე და დაჯილდოვდა ნომინაციაში საუკეთესო რეჟისურა, რომლისთვისაც ჯილდო გადაეცა გოჩა ხვიჩიაც. რაც შეეხება ფესტივალის გრან-პრის, მოიპოვა ჩოხატაურის სახალხო თეატრმა სპექტაკლისთვის დარისპანის გასაჭირი. შეგახსენებთ, რომ სახალხო თეატრების ფესტივალის კვირეული 24 სექტემბერს გაიხსნა და 1 ოქტომბერს დასრულდა. ფესტივალში მონაწილეობას იღებდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონების 8 სახალხო თეატრი. ფესტივალს კონკურსის სახე ჰქონდა. ფესტივალზე წარმოდგენილ სპექტაკლებს აფასებდა კომპეტენტური ჟიური, რომლის შემადგენლობაში შედიოდნენ ნიკოლოზ წულუკიძე თეატრმცოდნე, ლელა ოჩიაური ხელოვნებათმცოდნე, ნერონ აბულაძე თეატრმცოდნე. ღონისძიება გაიმართა მარნეულის კულტურის ცენტრის ინიციატივითა და გამგეობის მხარდაჭერით. ფესტივალის დასკვნით ღონისძიებას ესწრებოდნენ ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები, კინოსა და თეატრის ცნობილი სახეები და მოწვეული სტუმრები. ძალიან ბედნიერი ვარ, ცოტა ემოციებში ვარ და ვერ გამოხატავ. ისე ძალიან. ესე იგი, დავიწყებ იქიდან, რომ უკვე 2 წელია რაც თეატრში ვარ. სხვადასხვაგან ვიყავი ხორავოს თეატრში, ახლა დღესდღეობით ვარ პავლო იაშვილის სახელობის საჩხერის თეატრში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გიორგი მეტონიძეს, რომელმაც დიდი შრომა ჩადო ამ ყველაფერში. რამდენად გაუმართლეთ, ეს უკვე სხვა საკითხია და რა ვიცი, რა გითხრათ. ძალიან ბედნიერი ვარ, მართლა არ ველოდი საერთოდ ამას, არც ამას. და დიდი მადლობა ყველას თქვენ მუნიციპალიტეტ მარნეურისას. იცით რა, უღრმესი მადლობა მინდა მოგახსენო ფესტივალის ორგანიზატორებს, განსაკუთრებით ბატონ გოჩა ხვიჩიას, რომელმაც ასეთ არაჩვეულებრივ ფესტივალს ჩაუყარა საფუძველი. უღრმესი მადლობა ჟიურის, რომლებიც შესანიშნავად აფასებენ ყველა სპექტაკლს. მადლობა მარნეულის ადგილობრივ ხელისუფლებას, რომლის თანადგომი ჩატარდა ასევე ეს ფესტივალი და მე იმედი მაქვს, რომ მომავალ შემდგომში იქნება არაჩვეულებრივი თეატრი ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით ნელში. ძალი ერთი კვირა მიდიოდა სპექტაკლები წარმოადგინა 8 რეგიონმა. საუკეთესო რეჟისორული ნამუშევარი დარჩა მარნეულში და არავის არ გავატანეთ. ხოლო საუკეთესო სპექტაკლი, ანუ გრან-პრი მიიღო ჩოხატაურის სახალხო თეატრმა. მნიშვნელოვანი დღეა, მე ძალიან მიხარია, რომ მარნეულში ჩატარდა სახალხო თეატრის ფესტივალი და სწორედ რომ მარნეულში და სწორედ სახალხო თეატრ ეს არის სასიხარულო ულოცავ ყველას და ვიტოვებ იმედს, რომ ყოველ წელს ჩამოვალთ მარნეულში, რათა მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის სახალხო თეატრების ფესტივალს დავიწყოთ. ხან ჟიურიში ვიქნებით, ხან არა, მაგრამ სულ მინდა რომ ფესტივალს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს სრულდება კვირეული თეატრალური კვირეული თვითშემოქმედებითი კოლექტივების თეატრალური ფესტივალი მარნეულში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურულ ცხოვრებაში, რადგან უკვე საფუძველი ეყლება თეატრალური ცხოვრების აღორძინებას ჩვენს მუნიციპალიტეტში და ასთავარი აქ მოწვეული იყვნენ რა მუნიციპალიტეტის სხვადასხვა კოლექტივები, ხელოვნებას საერთოდ აახლოებს ადამიანებს, ამეგობრებს და განსაკუთრებით ისეთი მუნიციპალიტეტის, როგორიც გახლავთ მარნეული. აქ იცით, რომ ეთნიკური მრავალფეროვნება არის, რელიგიური მრავალფეროვნება და ამ ხალხებთან თანაცხოვრება, ურთიერთ დამოკიდებულება და ასეთი კულტურული ღონისძიების ჩატარება, ეს ისეთი წინ გადადგმული ნაბიჯია მეგობრობისკენ, სიყვარულისკენ და ურთიერთ პატივისცემისკენ.